გამარჯობა პატრიცემულ საზოგადოებაო, დღეს ვისაუბრებთ ისეთ საინტერესო თემაზე, როგორიც არის ჩვენი საზოგადოებრივი მოძრაობის მიერ შექმნილი სათათბიროები. რა არის ეს და რატო შევქმნით? და როგორც წინა ორ მიმართვაში გავაკეთეთ, სხვა ენებზეც ჩავწერთ ამავე მიმართვას, რათა ემიგრაციაში მცხოვრები ჩვენი თანამემამულეების შვილებმა, ვინც სამწუხაროდ ქართული კარგად არ ეციან ან დაავიწყდათ, უკეთესად გაიგონ ჩვენი სათქმელი. ჩვენი საზოგადოებრივი მოძრაობა, რომელიც აუცილებლად გადაკეთდება არსებული წესების შესაბამისად პოლიტიკურ პარტიად, როდესაც დაინიშნება შემდეგი საპარლამენტო არჩევნები, ეწევა ძალიან საინტერესო საქმიანობას ინტელექტუალურ ჭრილში, რათა ჩვენ უკეთესად მოემზადოთ იმ არსობრივი გარდაქმნებისათვის, რაც აუცილებელია ამა თუ იმ დარგში, იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა წინ წავიდეს. ამ მიზნით ჩვენ შევქმნით და ვართ პროცესში შექმნისა სათათბიროებისა, რომლებშიც ვეპატიჟებით ჩვენზე ჭკვიან ხალხს ამა თუ იმ სფეროში. ესენი არიან მეცნიერები, სპეციალისტები, პრაქტიკოსები, მესაქმეები, მოხელეები და ადამიანები, ვისაც ამა თუ იმ დარგთან უშუალო შეხება აქვს. შეუძლებელია ყველაფერი მოიცვა, ამიტომ ჩვენ პრიორიტეტულად მიჩნეული დარგები, რომლებსაც ყველაზე მეტი დახმარება და რეფორმირება სჭირდება, ამოვარციეთ და თავიდან გვეგონა, რომ იქნებოდა 9, მერე ეს ციფრი გაიზარდა 13-მდე, ეხლა ეს ციფრი იზრდება 20-მდე და თითოეულ ასეთ სათათბიროში ჩვენ ვეპატიჟებით 10, 20, 30, რამდენსაც შევძლებთ სპეციალისტს ამ დარგისა. ეხლა ყველას ვერ დაპატიჟებ, იმიტომ რომ მაგალითად სოფლის მეურნეობაში არიან უფროსი თაობის მეცნიერები, სპეციალისტები, რომლებსაც მე ვერ ვაწუხებ ამ სამუშაოთი და აი თქვათ იგივე ბატონ პაატა კოღუაშვილი, რომელსაც დიდ პატივს ვცემ და ჩაფიქრებული მაქვს, რომ აი ჩვენ დავამთავრებთ ამ სამუშაოს და მერე ვანახებთ ამ უფროსი თაობის მეცნიერებს ამ ჩვენს ნამუშევარს, იმიტომ რომ ბევრი სამუშაო გვაქვს ჯერ ჩვენ თვითონ მოსამზადებელი. მაგრამ ასე თუ ისე ამა თუ იმ ფორმით უკვე დაწყებული არის რამოდენიმე სათათბიროს მუშაობა, ერთმა საერთოდ დაამთავრა თავისი მუშაობა და ეხლა ახალი ფორმით აპირებს გაგრძელებას და მოდით მე ჩამოვთვლი დარგებს, რომლებშიც ეს მუშაობა მიმდინარეობს. ეს არის სოფლის მეურნეობა, განათლება, მეცნიერება, ეკონომიკა, ენერგეტიკა, თავდაცვა და უსაფრთხოება, საგარეო პოლიტიკა, მედიცინა, კულტურა, სპორტი, არქიტექტურა და ურბანისტიკა, სამართალწარმოება, ოჯახი და დემოგრაფია. აი ეს მიმართულებები ავირჩიეთ და როგორც უკვე ვთქვი, ეს არის 13, რაც მე ჩამოვთვალე და ვთქვათ, სოფლის მეურნეობა ძალიან დიდი დარგია და გადავწყვიტეთ, რომ ეხლა პირველი ეტაპის გავლის შემდეგ დავყოთ ის უფრო ვიწრო მიმართულებობა, თქვათ მეცხოველეობა, მემცენარეობა, ნიადაგცოდნეობა და ასე შემდეგ და ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცა აღმოვაჩინეთ ჩვენთვის. ეხლა როგორ მუშაობს ეს სათათბიროები? ჩვენი როლი, როგორც ერთობა, რაობა, იმედის წევრებისა არის კოორდინატორის როლი. ანუ ჩვენ ვკრებთ ჩვენზე ჭკვიან ხალხს და სპეციალისტებს და პროფესიონალებს და ვეკითხებით აზრს. და ვცდილობთ ეს დისკუსია წარმართოთ გარკვეულ კალაპოტში. ეს შეხვედრები ტარდება Zoom-ით, იმიტომ რომ ეს ყველასათვის უფრო მოსახერხებელია. ხდება ამ შეხვედრების ჩაწერა და ამ ჩანაწერების ამონარიდები მერე ფართო საზოგადოებისათვის იქნება ხელმისაწვდომი ერი მედიას, ერი ტევ-ს მეშვეობით. მაგრამ გარდა ამისა, ჩვენ ვაპირებთ, რომ ამ სათათბიროების რამოდენიმე წევრი მუშაობის დამთავრების მერე მოვიწვიოთ ინტერვიუებზე და მათთან
უფრო დეტალურად ვისაუბროთ, რა დასკვნებამდე მივედით. ეხლა როგორ მუშაობთ ამ სათათბიროებთან? ძალიან ძნელია ერთ მოკლედ ტელემიმართვაში ამ რაღაც აურაცხელი სამუშაოს აღწერა და მე ვეცდები ძირითადი მონახაზი შემოგთავაზოთ. ჩვენ ვცდილობთ, რომ აი ამ პატივცემულ ხალხს, სპეციალისტებს შევთავაზოთ სამ ფაზიანი ან სამ ეტაპიანი მიდგომა. პირველ შეხვედრაზე, პირველ კონფერენციაზე ჩვენ ვცდილობთ ძირითადი პრობლემების იდენტიფიკაციას. არა მარტო მათი რაობისა, არამედ იქ, სადაც ეს შესაძლებელია, მათი რიცხობრივი მაჩვენებლებისა. ანუ აი თქვა, თუ ჩვენ ვამბობთ, რომ სოფლის მეურნეობაში ჩვენ გვაქვს სპეციალისტების დეფიციტი ქვეყანაში, ჩვენ ვცდილობთ დავკონკრეტდეთ ამ პირველ ეტაპზე და ვთქვათ, რა სახის სპეციალისტების, დავუშვათ ვეტერინარები, მექანიზატორები და ვთქვათ კიდევ ვიღაცა, ხო? და ვცდილობთ, რომ დავთვალოთ, რამდენი ყავს ქვეყანაში საშუალოდ ეს სპეციალისტები და აი ამ ეტაპზე ვცდილობთ გავჩერდეთ. ანუ პირველ ეტაპზე ჩვენ ვცდილობთ ამოვარჩიოთ პრიორიტეტული პრობლემები ამა თუ იმ დარგისა და დავთვალოთ მათი მაჩვენებლები. მეორე ეტაპზე, როდესაც მეორე კონფერენცია იკრიბება, ჩვენ ვცდილობთ უკვე განსაზღვროთ რეალისტური მიზნები ამავე პრობლემების გადასაჭრელად. აი თქვა, თუ ჩვენ ყავს სიტყვაზე ვიძახი 1000 ვეტერინარი და ვიცით, რომ გვაქვს დეფიციტი და გვჭირდება მეტი იმისთვის, რომ ვთქვათ, მეცხოველეობის დარგი შესაბამისად განვითარდეს, ხო? ან მელიორატორი, ან მექანიზატორი, ნებისმიერი სახის სპეციალისტი, ხო? სოფლის მეურნეობის დარგისა. მეორე შეხვედრაზე ჩვენ ვცდილობთ განსაზღვროთ სამიზნე მაჩვენებლები, რომლებიც იქნება რეალისტური, არა რაღაც აბსტრაქტული, არამედ აი 3 წელიწადში რა არის რეალური ჩვენი ქვეყნის პირობებში, რომ დავისახოთ როგორც მიზანი. აი თქვა, ყავს 1000 ვეტერინარი და გვჭირდება თქვა კიდევ 2000, ან კიდევ 3000, ხო? და ვცდილობთ დავსვათ ეს ნიშნულები, როგორც სამიზნე მაჩვენებლები ამა თუ იმ დარგში, ამ სპეციალისტების დახმარებითა და მეშვეობით. და როდესაც ეს მიზნები განსაზღვრულია, აი უკვე მესამე დასკვნით კონფერენციაზე ან შეხვედრაზე ჩვენ ყველა სპეციალისტს ვთხოვთ, რომ მოვიდეს მომზადებული თავისი შეხედულებებით, თუ როგორ მივიდეთ A-დან B-მდე. ანუ არსებული ვითარებიდან სასურველ ვითარებამდე. იმიტომ რომ იმისათვის, რომ ვთქვათ, შენ იგივე მაგალითი რომ გამოვიყენო, ამდენი და ამდენი სპეციალისტი, ვთქვათ, ვეტერინარიის დარგში მოამზადო, შენ უნდა შეადარო, რამდენი სპეციალისტს ამზადებენ შენი უმაღლესი სასწავლებლები და გაიაზრო, რამდენი გაკლია. და შეიმუშაო კონკრეტული ბიზნეს გეგმა, ან სამოქმედო გეგმა, საიდან მოიზიდავ, ან როგორ გაზრდი ამ სპეციალისტების მომზადების რაოდენობას შენ ქვეყანაში. მოგეხსენებათ, აქედან გამომდინარე, ეს არის აუარება სამუშაო და მე ვცდილობ რამდენადაც ჯანმრთელობა მაძლევს საშუალებას და დრო გავწვდე ყველაფერს ჩემს მეგობრებთან და თანამოაზრეებთან ერთად და ეს გახლავთ უაღრესად საინტერესო სფერო. ეხლა რატომ გიყვებით ამის შესახებ? ჯერთი იმისთვის, რომ მოგიყვეთ, რა კეთდება. გაჩვენოთ შინაარსი ჩვენი გონებრივი საკეთებელისა და გაჩვენოთ რისთვის ვაპირებთ, საერთოდ რასაც ვაპირებთ, ხო? და გარდა ამისა, გითხრათ, რომ ნებისმიერ თქვენთაგანს, ვისაც ეგულება სპეციალისტები ამ ჩამოთვლილ დარგებში, რომლებიც დაინტერესებულები იქნებიან ამგვარ სამუშაოში, შეგიძლიათ გვირჩიოთ ისინი, მოგწეროთ ENG-ზე და უკავშირდეთ ქალბატონ ლელა გულედანს, ან თიკო ხორბალაძეს, ან ბატონ ლევან დადიანს და რაღაცნაირად მოგვაწდინოთ ხმა, რომ აი ჩემი აზრით ესა და ეს სპეციალისტი საინტერესო იქნება ამ სფეროებისთვის. საერთოდ ჯამში მე იმედი მქონდა, რომ ზაფხულისთვის ამ სამუშაოს დავამთავრებდით, მაგრამ როგორც ჩანს,
მთელი წლის დარჩენილ პერიოდში ნაწილობრივ ჩვენ მოგვიწევს ამაზე მუშაობა და ღმერთმა ქნას რომ ეს ყველაფერი მოვასწროთ 2022 წლის ბოლომდე და დავდოთ თითოეულ ამ სფეროში სამოქმედო გეგმა შედგენილი ჩვენი კოორდინაციით და ჩვენი სპეციალისტების მონაწილეობით. აქ ჩვენ ვეპატიჟებით არა მარტო იმ სპეციალისტებს, რომლებიც ამჟამად საქართველოში მოღვაწეობენ, ან ასწავლიან, ან მესაქმეობენ ამ დარგებში, არამედ იმ ჩვენ თანამემამულეებსაც, ვინც უცხოეთში მსახურობს და მუშაობს ამ სფეროში. ამიტომ ეს არის ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან საინტერესო გონით საკეთებელი, რომლისთვისაც ჩვენი აზრით, ჩვენი სახელმწიფო და ჩვენი ერი წინ ვერ წავა. და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ მონაწილეობ ამაში და ბევრს ახალს სწავლობ და ვეცდებით ნაბიჯ-ნაბიჯ გაგაცნოთ ამ ჩვენი უაღრესად საინტერესო სამუშაოს შედეგები და მოვისმინოთ თქვენი აზრი მის შესახებ. Момал შეხვედრამდე. Друзья, мы продолжаем нашу теперь уже зарекомендовавшую себя практику обращения на нескольких языках для того, чтобы максимальное количество выходцев из Грузии, живущих за границей, их детей, нашего молодого поколения, к сожалению, там, не знающего или забывшего родной язык, имели возможность следить за тем, что мы делаем. И сегодня я хочу рассказать об одной из самых интересных сфер нашей деятельности, деятельности нашего общественного движения. Это общественные советы, которые мы создали в нескольких сферах или в нескольких отраслях. Во-первых, зачем мы это сделали? Мы считаем, что общественное движение, ставящее своей целью там, политические и стратегические преобразования в жизни страны, обязательно должно быть наполнено смыслом. Иначе все это сведется к простой политической возне и толкотне, которая не является нашим любимым видом спорта. Соответственно, мы решили выбрать те отрасли, те сферы жизни нашей страны, нашего народа, которые, на наш взгляд, наиболее нуждаются в соответствующих преобразованиях и позвать туда людей умнее нас. Специалистов, ученых, деловых людей, чиновников, то есть людей, практикующих тот или иной вид деятельности в этих отраслях, и спросить их мнение. Мы выбрали сначала 9 отраслей, потом это разрослось до 13, сейчас это разрастается до 20. Невозможно всего объять, но вот список из 13, которые мы посчитали приоритетными для Грузии. Это общественные советы в области образования, науки, экономики, энергетики, военной сферы и безопасности, внешней политики, медицине, в культуре, в спорте, в архитектуре и урбанистике, в правопроизводстве, мы так назвали широким термином, в сельском хозяйстве и в сфере семьи и демографии. Вот эти 13 сфер или отраслей, кроме них еще направлений, кроме них, видимо, будет еще дробление, как я уже сказал, эта цифра возрастет до 20. И давайте теперь я вкратце расскажу, как мы работаем. Мы зовем туда пару десятков, 3 десятка там, специалистов. Нашу роль как участников этого общественного движения мы видим в координации работы. Работа ведется в виде конференции в Zoom. И мы задаем вопросы и задаем русло течению дискуссии. Разбита она на 3 основные фазы. Это не обязательно всего лишь 3 конференции, это может вылиться и в большее количество встреч, но принципиально это 3 последовательные фазы работы этих групп или этих
общественных советов. Первое – это диагностика, где мы стараемся вычленить самые актуальные проблемы той или иной сферы или отрасли по мнению этих специалистов. То есть что приоритетно, что больше всего болит у той или иной отрасли. И мы стараемся не только их идентифицировать, и опять же всего объять невозможно, мы стараемся там выписать приоритетные 3-5 основные проблемы той или иной сферы жизнедеятельности нашего общества и государства. И после этого мы стараемся при этом же первом же этапе стараемся присудить или приписать какие-то, где это возможно, цифровые показатели этих проблем. Например, мы говорим, что в сельском хозяйстве нам не хватает ветеринаров, и давайте напишем, сколько у нас в среднем приблизительно их сейчас в стране имеется. Да? И вот таким образом мы стараемся на первом этапе, при первой фазе, просто ограничиться описанием проблем. Заканчиваем работу, расходимся и договариваемся, что переходим на второй этап. Второй этап – это идентификация целевых показателей, только реалистичных, исходя из тех проблем, которые мы описали. То есть, если мы сказали, что нам не хватает в сельском хозяйстве ветеринаров, давайте соберемся и решим, какую реалистичную цель страна и общество могут себе поставить при правильном подходе через 3 года. Потому что нельзя же ставить какие-то несбыточные планы и нельзя ставить никаких планов. Соответственно, мы стараемся определить целевой показатель. Там, где это возможно, присудить ему тоже какое-то цифровое значение. Поэтому это такая достаточно детальная работа, очень интересная, ведомая людьми гораздо умнее нас в этих сферах. И на этом мы стараемся вторую фазу закончить. То есть при завершении второго этапа работы общественного совета мы расходимся с четким пониманием целевых показателей, к которым мы должны стремиться, если мы хотим исправить ситуацию в стране, что реалистично при наших ресурсах и при условиях нашей страны. Третий, заключительный этап – это как дойти от А до Б, от точки А, которую мы описали как проблематичную, до точки Б, которую мы описали как желаемую. По сути, это выработка плана действий, бизнес-плана, стратегии, назовите как угодно, с помощью этих же специалистов, уже вошедших в русло дискуссии, понимающих, что мы ищем. Пользуясь тем же примером, это значит, что мы стараемся описать, если мы говорим, условно говоря, что у нас столько-то тысяч ветеринаров, а желательно через 3 года иметь столько-то, мы должны положить план действий, как мы восполним этот дефицит. Сколько таких специалистов выпускают наши вузы, насколько им нужно расширить программы подготовки этих специалистов. Если этого не хватает, условно говоря, откуда мы возьмем из-за границы приглашенных специалистов, сколько это будет стоить бюджету, как их распределить по стране и так далее. Понятно, да? И вот в результате всей этой работы на стол кладется конкретный план действий по той или иной сфере жизни нашего общества и нашего государства. Я изначально надеялся, что основной обрис или основной контур этой работы будет завершен к лету, но, судя по всему, это очень серьезная работа. Дай бог, чтобы мы до конца года, до конца 2022 года имели хотя бы какое-то понимание там, пакета программ в каждой из этих сфер с помощью наших уважаемых специалистов. И, соответственно, все вы, кто болеете за Грузию, кто знает что-то из этих отраслей или считает, что тот или иной специалист может быть пригоден в нашей работе, вне зависимости от того, находится он в Грузии или служит и работает за рубежом,
приглашены к этой работе. Делитесь с нами вашей информацией, присылайте ваше мнение, оно нам всегда интересно. До новых встреч. Dear friends, we are continuing our trilingual approach whereby we record messages in different languages in order to enable especially the young generation of immigrants from Georgia who have forgotten their native language or don't speak it fluently, to enable them to participate in the work that we do for our country through our organization. And today I want to speak to you about a very intellectual aspect of our doing, which is councils that we have, a network of councils that we have created and are in the process of creating in different industries vital and important for Georgia. We have tried to select those that, in our opinion, require the utmost modernization or upgrade or reforming or reformation, and we've decided to invite people smarter than ourselves from those industries, be it scientists, professors, teachers, businessmen, bureaucrats who work in these areas, to accumulate their common knowledge and use it in our thinking process. We have selected initially 9 spheres which we consider to be the most important. Then this number grew to 13, where it stands at right now, but looks like it's going to grow all the way up to 20. At some point we'll have to stop because, for example, agricultural sphere is too broad and you need to divide it at least into 3 to make it a cohesive case. And therefore, what we're doing right now is working with, like I said, with the specialists from these areas. And our role as the participants in our social movement, we see as the one of coordinators. So we ask questions, we provide the forum, we provide the platform, we provide the coordinated approach to the issues, and we tape those conversations and we analyze them, and we try to extract the resume from them. We've selected a 3-step approach to working with these councils, and let me first give you the countdown or the list of the areas that we are working on. The 13 as they stand right now, but like I said, they're likely to expand. This is education, science, economy, energetics, defense and security, foreign policy, medicine, culture, sports, architecture and urban issues, law and everything related to law enforcement and legal systems in the country, agricultural sphere, like I said, and family and demography. So these are the areas that we're currently focusing on, and in each case we have several dozen specialists working with us. So what is this 3-stage approach that we have selected as a uniform format for each and every one of these councils? On the first stage, when we gather the respected minds from the field, we try to identify with their help what are the priority issues or problems, what are the main problems of this or that sphere. And we try to limit ourselves to sort of top 3 or 5 problems in order to avoid spreading ourselves too thinly. Second stage, and not only do we try to identify these issues, but we also try to attach
to these problems some form, wherever it's relevant or possible, of numeric meanings. So I often use this example. If we say we have a deficit of agricultural specialists, for example, veterinarians, what are the, what is the number that we have right now? And so in describing the problematic core of the industry, we try to be as case specific as possible. Then we sort of end the conference, which we hold via Zoom or any other online platform, and take a break, and we ask the participants to come back to us for the second stage, which is aimed at identifying realistic goals in the problems as declared. So using the same example, if we have said we lack specialists in one or two areas of agriculture, what is the realistic goal that Georgia can achieve given its resources, size, budget, etc., in, say, 3 years? Because you cannot have abstract plans and you cannot have no plans. You need to have a specific plan of what you want to achieve. And hence, we set our goals as concretely as possible, and that's the main purpose of the second stage of our work. Obviously, people tend to sort of go between the stages and run ahead and fall backwards, but we try to keep the discussion within the set mode. And that's the end of the second stage. And on the third stage, we ask the participants to bring their views as to what needs to be done to bring us from A to B as described. So in other words, this is the final stage during which we try to come up with basically a business plan or action or strategy, how to move from where we are as we understand it to where we want to be as a country, as we desire it. And that is the end of the third stage. Initially, my naive expectation was that we would be done with most of this work by summer, but it looks like a lot of work. Some of these councils are taking longer to organize. Some of them are taking longer to support with data. And I'm hoping by the end of this year, year 2022, we will have done most of our legwork and we will have produced substance to our movement, because without it, I believe any political movement is just a bunch of people fighting over chairs and ambitions, and that's not what this is all about for us. We're taping these meetings. We're going to be showing you on ERI Media and ERI TV the excerpts from these meetings, and perhaps more interestingly so, we will be inviting participants of these meetings for interviews on ERI TV to speak about the conclusions that we arrive at. So it's a lot of work and very interesting stuff. I'm learning a lot and I'm grateful. All of you are invited to suggest professionals from these fields who know something about Georgia, not necessarily currently even living in Georgia, but working in these spheres, and we'll screen your suggestions and try to include them in our work. Thank you for your attention, and until we meet again. Thank you.